წარმოადგენთ წერ მუსიკას, პარალელურად ვადგენთ ეროვნული ორკესტრის საკონცერტო საგაზაფხულო კალენდარს, მთლიანად ვარამით მოცული და ამ დროს ესეთი ამოცანა მაქვს გადასაჭრელი დავასახელო თემა, სათაური, რომლითაც მე წარუძგები ევროპის დღისადმი მიძღვნილ შეხვედრაზე საზოგადოების წინაშე. არ მქონდა ჩაღრმავების დრო და პირდაპირ ავკრიფე სტაბილურობა როგორც გამოწვევა. მე ისევ გავაგრძელე ჩემი საქმე და ცოტა გვიან, როდესაც დავფიქრდი და გავაანალიზე თუ რას ნიშნავს თემა, თავდაპირველად ძალიან შემეშინდა, იმიტომ რომ საკმაოდ რთული და ტევადია და თან თითქოს მუსიკასთან არ არის კავშირში, მაგრამ სინამდვილეში სახელოვნებო პროცესი ევროპაში არის ერთის მხრივ ძალზედ სტაბილური. ის იგეგმება წლებით ადრე და ეს ერთგვარ გამოწვევას სწორედ წარმოადგენს ხელოვანისთვის, მით უმეტეს ჩვენ ქვეყანაში მოღვაწე ხელოვანებისთვის, სადაც ყველაფერი არის ქაოტური, ყველაფერი არის სპონტანური და ჩვენ როდესაც მივიღებთ სტატუს და ევროპული ოჯახის ღირსეული წევრები გავხდებით, უნდა დადგეს დრო, როდესაც ჩვენ სახელოვნებო პროცესებშიც გავხდებით ევროპულები. ახლა გამომდინარე ჩვენ მოგვიწევს გადაწყობა, ამიტომ ამაზე უნდა ვიმსჯელოთ, ამაზე უნდა ვიფიქროთ და ეს გამოწვევა უნდა გადავლახოთ, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია, რითაც ჩვენ სწორედ უნდა ჩვენი თავი წარმოვაჩინოთ. ამაზე ვისაუბრებ სწორედ 6 მაისს ექსპო ჯორჯიაში. ეს იქნება ჩემი ევროპა თქვენთვის.